დღეს უნდა გაჩვენოთ საოცარი ადგილი, რომელიც მდებარეობს ჩანჩხალოში. თუ გიყვართ ფოტო და ვიდეო გადაღება, აქ ნამდვილი ზღაპარი გელით. მოდით გადაიღეთ საოცარი კადრები, დატყვით წარმოუდგენელი ხედებით და შინ დაბრუნდით ბედნიერებით სავსე. თუმცა თუ დარჩენას მოისურვებთ, არც ეგაა პრობლემა. იცოდეთ რომ აქ ოთხი კოტეჯია. ასეთ კოტეჯში ვრჩებით. ხედი ნახეთ. თან წინ, ყანწინ ნანუკა იქ არის. რა თქმა უნდა, ყველა გადასაღებ სივრცეს დავათვალიერებთ. მანამდე კოტეჯი ნახეთ როგორი გარემოა. საძინებელი. რაც შეეხება ეზოს, დავიწყოთ აუზით, სადაც შეგიძლიათ მცურავი საუზმე მოითხოვოთ. და თუ წყალში საუზმობა თქვენი სტილი არაა, მაშინ გიგანტური აჭარული თქვენს განკარგულებაშია. აქვეა გიგანტური ყანწი, სადაც ზღაპრული ფოტოები გელით. შეგიძლიათ გადაიღოთ კადრი ისე თითქოს უფსკრულის პირას დგახართ. პანორამული ტერასა, ჩიტის ბუდე, რამდენიმე საქანელა და ჰამაკი. აქ თითოეული კუთხე კამერისთვისაა განკუთვნილი. და თუ გაინტერესებთ როგორი შეგრძნებაა კოტეჯში ძილის, სადაც გამჭვირვალე კედლები და ჭერია, არც ეგაა პრობლემა. ფოტოსესიის დროს კი გვერდით იადამ ზეო გეყოლებათ და მერწმუნეთ მათთან ერთად უფრო მხიარულად გაატარებთ დროს. ეს პატარა სამყარო ერთი საოცარი ოჯახის ხელით შეიქმნა და ნამდვილად ზღაპრული სივრცეა, რომელიც საქართველოს ღირსებას მატებს. ბოლოს კი გთხოვთ დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, შეაფასეთ ვიდეო და გაუზიარეთ მეგობრებს.